საქართველო არ შეუერთდება რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებს, ამის შესახებ ქართულოცნებაში განცხადება დღეს კიდევ ერთხელ გააკეთეს. მართველი პარტიის ბრალდების ადრესატები კი კვლავ უცვლელია, ეს არის ნაციონალური მოძრაობა, რომელსაც ხელისუფლება ისევ მძიმე წარსულს ახსენებს. 2008 წლის აგვისტოს ომის შემდეგ მაშინ ხელისუფლებას რუსეთისთვის სანქციები არ დაუწესებია. მართველი გუნდის თავმჯდომარის თქმით, არც სხვა სახელმწიფოებს მიუღიათ მკაცრი ზომები ოკუპანტი ქვეყნის წინააღმდეგ. პასუხად ნაც მოძრაობა ამბობს, რომ აგვისტოს ომი მსოფლიო მგვიან გაანალიზა, ხოლო მხოლოდ საქართველოს სანქციები ეფექტური რუსეთის წინააღმდეგ ვერ იქნებოდა. საქართველო არ შეუერთდება რუსეთისთვის დაწესებულ სანქციებს და ამ პოზიციას ვერავინ შეგვაცვლევინებს. განცხადება ქართული ოცნების თავმჯდომარემ დღეს პარტიის ოფისში გამართულ ბრიფინგზე გააკეთა. ირაკლი კობახიძის თქმით, ნაციონალური მოძრაობა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ქვეყანა ომში ჩაითრიოს. ომის პარტია ნაციონალური მოძრაობის სახით ღიად ვერ ბედავს საომარ სანქციების დაწესებისა და საქართველოს სამხედრო კონფლიქტში ჩართვის სურვილის შესახებ. თუმცა ყველა მათი პროვოკაცია სწორედ ამისკენ არის მიმართული. ნაციონალური მოძრაობის პროვოკაციულ კამპანიაში მათი ოცხველი ლობისტებიც აქტიურად ჩაერთვეს. ისინი საქართველოს ხელისუფლებას სანქციებზე მიერთებისკენ მოუწოდებდნენ. თუ სანქციების დაწესებას ემხრობიან, კეთილი ინებონდა ფარული აგიტაციის, პროვოკაციების მოწყობისა და უცხოელი ლობისტების დაქირავების ნაცვლად ღიად ისაუბრონ ამაზე. არ ვიცი, ლობისტებთან აკავშირებით ვერ გიპასუხებ. ნაციონალურ მოძრაობაში ლობისტებთან დაკავშირებით ინფორმაციას უარყოფენ. პარტიაში მიაჩნიათ, რომ საქართველოს მხრიდან რუსეთისთვის სანქციების დაწესება საზოგადოების სურვილია და ეს უკრაინის მკაფიო მხარდაჭერისთვისაა საჭირო. საქართველოს საზოგადოების ერთიანი მოთხოვნა არის, რომ უკრაინის შემდინარე საომარ მოქმედებებთან დაკავშირებით საქართველომ უნდა დაიკავოს უკრაინის სოლიდარობის მხარე და მხარი დაუჭიროს დასავლეთის მიერ დაწესებულ სანქციებს. სანქციებთან შეერთება არამც და არამც არ ნიშნავს ომის გამოცხადებას და ომში ჩართვას. ოპოზიციურ პარტიას სანქციებზე საუბრის დროს ქართული ოცნების თავმჯდომარემ დღეს წარსული კიდევ ერთხელ შეახსენა და აქცენტი 2008 წლის ომზე გააკეთა. გაუგებარია, როგორ შეიძლება მოგთხოვონ სანქციების დაწესება უკრაინაში მიმდინარე რუსული სამხედრო აგრესიის გამო, როდესაც ეს საქართველოს ხელისუფლებას საკუთარი ქვეყნის ოკუპაციის შემდეგაც კი არ გაუგეთებია. მეტიც, საქართველოს ხელისუფლებამ ნაციონალური მოძრაობის მმართველობის პერიოდში 2010 წელს ნაწილობრივ, ხოლო 2012 წელს უკვე სრულად შემოიღო ვიზო მიმოსვლის რეჟიმი რუსეთის მოქალაქეებისთვის. ყოფილ მართველ პარტიაში განმარტავენ, რომ 2008 წელს რუსეთის წინააღმდეგ მხოლოდ საქართველოს მხრიდან დაწესებული სანქციები ეფექტური ვერ იქნებოდა. სანქციებს მაშინ ააგრძელა, როდესაც ის არის საერთაშორისო თანამეგობრობის მიერ დაწესებული და ზურგი გამაგრებული. სამწუხაროდ 2008 წლის ომის გადააზრება ეხლა ხდება მთელი მსოფლიოს მიერ და ყველა მაღიარა დავენთი შეცდომა. ცუდი იყო, რომ არ იქნა დაწესებული სანქციები მსოფლიო თანამეგობრობის მიერ. მსოფლიოს ერთსულოვნება დამოკიდებული იქნებოდა, რა თქმა უნდა, საქართველოს პოზიციებზე. ნაციონალურ მოძრაობას წლების წინ განვითარებულ მოვლენებზე პასუხისმგებლობა საერთაშორისო საზოგადოებაზე გადააქვს, მიაჩნიათ მართველ გუნდში. იმავდროულად განმარტავენ, თუ რატომ არ უერთდება ქვეყანა დღეს რუსეთის წინააღმდეგ უკვე დაწესებულ სანქციებს. საქართველოს ოკუპაციას, როდესაც ჰქონდა ადგილი რუსეთის ფედერაციის მხრიდან, აქ რასაკვირველია, რომ მთავარი მამოძრავებელი თუნდაც იმ სანქციებისა, რომელზეც შეიძლება ფიქრი ყოფილიყო, უნდა ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ საქართველო. ეს კრიტიკა მათი მხრიდან არის აბსოლუტურად და კატეგორიულად მიუღებელი. სადაც ვიცით, რომ ზიანი იქნება მხოლოდ ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოსახლეობის და არ იქნება იმისა, ვის მიმართაც პოტენციურად შეიძლება სანქციები დავაწესოთ, აქ უგუნურობას ნამდვილად არ გამოვიჩენთ, ძირითადად სანქციებთან მიერთება უნდათ იმიტომ, რომ დააზიანონ ამ ქვეყნის ინტერესს. არ გამორიცხავს იმასაც, რომ გარკვეული მიზანი სანქციებთან მიერთებაში არამხოლოდ ქვეყნის დაზიანების, არამედ რაღაცა რისკების გაზრდითაც იყოს გამოწვეული. რისკების გათვალისწინება და ქვეყნის უსაფრთხოება ამ მთავარი არგუმენტებით ხსნის ხელისუფლება ყველა გადაწყვეტილებას უკრაინასთან მიმართებაში.